თავი მეორე. ამამბების შემდეგ იყო, რომ დაეკითხა უფალს დავითი. შევიდე თუ არა იუდას რომელიმე ქალაქში? მიუგო უფალმა. შედი. თქვა დავითმა. სად შევიდე? მიუგო. ხებრონში. შევიდნენ იქ დავითი და მისი ორი ცოლი. იზრეყელელი ახინუაბი და აბიგაელი ქარმელელი ნაბალის ქვრივი. თავისთან მყოფი ხალხიც მოიყვანა დავითმა თავისი სახლებით ურთ. დასახლნენ ისინი ხებრონის ქალაქებში. მოვიდნენ იუდაელნი და სცხეს დავით მეფეს იუდას სახლზე. ამასობაში შეატყობინეს დავითს, რომ გალაადის იაბეშელებს უკვე დაუმარხავთ საული. გაგზავნა მოციქულები დავითმა გალაადის იაბეშელებთან და შეუთვალა მათ. კურთხეულნი ხართ უფლისგან ეს წყალობა რომ უყავით თქვენს პატრონ საულს და დამარხეთ იგი. უფალმა მოგაგოთ წყალობა და მადლი და მეც გადაგიხდით ამ კეთილი საქმისათვის თქვენ რომ აღასრულეთ. ახლა მკლავი გაიმაგრეთ და ვაჟკაცურად იყავით, რადგან თუმცა მკვდარია თქვენი პატრონი საული, მაგრამ მე მცხო იუდას სახლმა თავის მეფეთ. ამასობაში აბნერმა ნერისძემ საულის მხედართმთავარმა წაიყვანა იშბოშეთის საულის ვაჟი. გადაიყვანა მახანაიმში და გაამეფა გალაადზე, აშურელებზე, იზრეყელზე, ეფრემზე, ბენიამინზე და სრულიად ისრაელზე. 40 წლის იყო იშბოშეთი საულის ვაჟი, როცა გამეფდა იგი ისრაელზე. 2 წელიწადს იმეფა, მხოლოდ იუდას სახლი შეუდგა დავითს. დავითის მეფობის ხანი ხებრონში იუდას სახლზე იყო 7 წელი და 6 თვე. გამოვიდნენ აბნერ ნერისძე და იშბოშეთის საულის ძის მორჩილნი მახანაიმიდან და მივიდნენ გაბაონს. ხოლო იუაბ ცერუიასძე და დავითის მორჩილნი გამოვიდნენ და შეეყარნენ მათ გაბაონის ტბორთან და განლაგდნენ ერთნი ტბორის ერთ ნაპირზე, მეორენი მეორე ნაპირზე. უთხრა აბნერმა იუაბს. გამოვიდნენ ჭაბუკები და იასპარეზონ ჩვენს წინაშე. მიუგო, გამოვიდნენ. ადგნენ და გამოვიდნენ 12 ბენიამინისა და იშბოშეთის საულის ძის მხრიდან და 12 დავითის მორჩილთა მხრიდან. ჩასჭიდეს ერთიმეორეს თავში ხელი და მახვილები ჩასდეს ერთიმეორეს ფერდში და დაეცნენ ერთად. ეწოდა ამ ადგილს სახელად მახვილთა მინდორი, რომელიც გაბაონშია. გაიმართა უსასტიკესი ბრძოლა იმ დღეს და იძლივნენ დავითის მორჩილთაგან აბნერი და ისრაელიანები. იქ იმყოფებოდა ცერუიას სამი ვაჟი: იუაბი, აბიშაი და ყასაელი. ყასაელი ფეხმარდი იყო, როგორც ქურციკი მინდორში. გაიკიდა ყასაელი აბნერს, პირდაპირ მისდევდა, არ გაუხოვი აბნერისაგან, არც მარჯვნივ, არც მარცხნივ. უკან მოხედა აბნერმა და უთხრა: ყასაელი ხარ? მიუგო, მე ვარ. უთხრა აბნერმა: გაუხვიე ხელმარცხნივ ან ხელმარჯვნივ, დაიჭირე რომელიმე ამ ჭაბუკთაგანი და წაართვი საჭურველი. არინდომა ყასაელმა და არ გაეცალა მას. კვლავ უთხრა აბნერმა ყასაელს: გამეცალე, რისთვის დაგაკლა მიწას? როგორ შევხედო მერე შენს ძმას იუაბს? არ მოინდომა მან გაცლა და უკუსცა აბნერმა მას შუბი მუცელში და მეორე მხარეს გაატანა შუბმა. იქვე დაეცა ყასაელი და ადგილზევე მოკვდა. ვინც კი მოდიოდა იმ ადგილას, სადაც დაეცა ყასაელი და მოკვდა, ყველა ჩერდებოდა. ახლა იუაბი და აბიშაი დაედევნენ აბნერს. მზის ჩასვლისას იმ ბორცვს მიაწიეს გიახის გასწვრივ, რომ დგას გაბაონის უდაბნოს გზაზე. შეიყარნენ ბენიამინიანები აბნერთან, შეადგინეს ერთი რაზმი და ერთი ბოცვის წვერზე დადგნენ. გასძახა აბნერმა იუაბს და უთხრა: მუდამ ხომ არ უნდა ჭამდეს მახვილი? განაარიცი, რომ ბოლო მწარე იქნება. რატომ არ უბრძანებ შენს ხალხს, რომ თავი დაანებონ თავიანთი ძმების დევნას? უთხრა იუაბმა: ღმერთია მოწმე, შენ რომ არ გამოგეწვია, დილიდანვე მოეშობოდა ჩემი ხალხი თავისი ძმების დევნას. ჩაბერა ბუქს იუაბმა და შედგა ხალხი. აღარ დასდევნებია ისრაელს და აღარც შებრძოლებიან ერთმანეთს. აბნერი და მისი ხალხი მთელი ღამე მიდიოდნენ ტრამალზე. გავიდნენ იორდანეს გაღმა, გაიარეს მთელი ბითრონი და მიაღწიეს მახანაიმს. იუაბმა, როცა აბნერის დევნიდან დაბრუნდა, შეყარა მთელი ხალხი. დავითის მორჩილთა და 19 კაცი და ყასაელი. ხოლო დავითის მორჩილებმა ბენიამინთაგან და აბნერის მებრძოლთაგან დახოცეს 360 კაცი. წაასვენეს ყასაელი და დამარხეს ბეთლემს მამამისის სამარხში. იარეს მთელი ღამე იუაბმა და მისმა კაცებმა და ხებრონში გაუთენდათ.